მიზანმიმართული ცხოვრება. რიკ უორენი. შესავალი. არ არის შემთხვევითი, რომ ეს წიგნი საერთაშორისო ბესტსელერი გახდა. იგი გვეხმარება ვუპასუხოთ მთავარ კითხვას, რომელსაც ყოველი ადამიანი სვამს. რა აზრი აქვს ცხოვრებას? რიკ უორენი გვთავაზობს სისტემურ მიდგომას ცხოვრებისეული დანიშნულების ძიებისადმი ქრისტიანული მსოფლმხედველობის პრიზმით. თუმცა მისი იდეები გამოხმაურებას პოულობს რელიგიური აუდიტორიის ფარგლებს გარეთაც. დღეს განვიხილავთ ხუთ ძირითად კონცეფციას, რომლებიც დაგეხმარებათ თქვენს ცხოვრებას ახლებურად შეხედოთ. პირველი იდეა: ცხოვრება შენით არ იწყება. თვითგანვითარების წიგნების უმეტესობა გვირჩევს ცხოვრების აზრის ძიებას საკუთარი თავით დავიწყოთ, ჩვენი სურვილებით, ნიჭით და ამბიციებით. რიკ უორენი ამ ლოგიკას აბრუნებს. დანიშნულების გასაგებად საჭიროა არა საკუთარი თავით დაწყება, არამედ იმით, ვინც შექმნა. როგორც ნებისმიერ გამოგონებასთან, მხოლოდ შემქმნელმა იცის თავისი ქმნილების ნამდვილი დანიშნულება. ავტორი ამტკიცებს, რომ ადამიანი ღვთის მიერ და ღვთისთვის არის შექმნილი. სანამ ამას არ გააცნობიერებ, ცხოვრება უაზრო თავსატეხად მოგეჩვენება, რომელსაც ნაწილები აკლია. უორენი მოყვავს კვლევებს, რომლებიც აჩვენებს, რომ უმაღლესი მიზნით მცხოვრები ადამიანები უკეთ უმკლავდებიან სტრესს, უფრო ადვილად გადალახავენ სირთულეებს და ცხოვრებით უფრო მეტ კმაყოფილებას განიცდიან.